თანამდებობის პირთა და საჯარო მოსამსახურეთა თანამდებობრივი სარგოს განაკვეთების დამტკიცების შესახებ. თაშდათო ნუსხით გათვალისწინებული ეს აუცილებელი ერთეული, რაც სამსახურისათვის არის მნიშვნელოვანი. ეს მოთხოვნები საჯარო სამსახურის შესახებ, რომელიც ეს მოთხოვნები შესრულებულია ამ საშტატო ერთეულია, ასევე შესრულებულია თვითმართველობის კოდექსის ის მოთხოვნა, რომელიც რაოდენობას აწესებს. ჩვენ ვიცით, რომ თქვენ მოგესწრება რაოდენობა შეზღუდულია, ანუ საშტატო ერთეული უკვე კანონით არის განსაზღვრული. საჯარო სამსახური და საჯარო მოხელისხაფასები ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაცას რაღაცა პრივილეგიის გამო ეძლევა. ევროპაში ის ეს მაღალი ხაფასები საჯარო სამსახურის გათვალისწინებულია იმისა, რომ საჯარო მოხელეს პროექტში არ იქნება სურვილი იმისა, რომ ქრთამი იყოს და თავისი მოვალეობა შეასრულოს ისე, როგორც მას აკისია. ამიტომაც არც მაშინ მეთანხმებოდი წელიწად ნახვების უკან, როდესაც აგორებული ხელფასები და საჯარო მოხელეების თემა იყო და პლიუს პრემიები იყო. საზოგადოების აზრი არ არის კონცენტრირებული აი რიგი სპეციალისტებზე. საზოგადოების აზრი კონცენტრირებული არის საკრებულოს თავმჯდომარეზე, საკრებულოს თავმჯდომარეს მოადგილეზე. კიდევ სხვა კომისიის თავმჯდომარეების ხელფასებზე. აქედან გამომდინარე, მე ვისურვებდი, რომ მე გისურვებდი თქვენ, რომ აი ის თქვენ რაც ხელფასი გაქვთ, იმის ვარგიქმედების კოეფიციენტი იყოს და საზოგადოებას ეძლევს, რომ ეს ადამიანები ხელფასს კი იღებენ, მაგრამ მართლაც რაღაცას აკეთებენ. ძალიან ძვირი დაუდგება ზუდიდის ბიუჯეტს, მარტო სამსახურის და განყოფილებების უფროსების შენახვა, მერის განყოფილებების და სამსახურის უფროსების შენახვა, რო არაფერი თქვა იმას ათ თანამშრომლზე, რომელიც კიდევ უნდა დანიშნოს მერია. ამიტომ იქნებ რეკომენდაციის სახით, მე არც რამდენად გაითვალისწინებს მერი რეკომენდაციის სახით, რომ ხელფასებსა და გადახედოს სამსახურის. თვითმართველობას ესე იგი გადასახდელების 25%-ზე მეტის გაფართოების უფლება არ აქვს. აქირავებული მუშა პერსონალისტო თანამდებობის პირთა შრომის ანაზღაურებაზე შესაბამისად ეს კოდექსი მაინც ხდება მის დარეგულირება გარკვეულწილად. თუმცა შეიძლება 25%-ზე ნაკლებიც გაიხარჯოს ამ თვალსაზრისით.